რატომ ინგრევა დიდი იმპერიები და საოჯახო დინასტიები ზუსტად მეოთხე თაობაზე? ეს არ არის წყევლა, არამედ ენტროპიისა და სულიერი მეხსიერების ფუნდამენტური კანონი. პირველი თაობა – პასიონარები. პაპიდები აშენებდნენ გამწვარ მინდორზე. მათ ჰქონდათ ზედაპირული ამოცანა და ცოცხალი კავშირი ღმერთთან, რადგან გაჭირვებაში ადამიანი ინსტინქტურად ეძებს საყრდენს. მათ შექმნეს ფორმა. მეორე თაობამ იხილა მშობელთა ოფლი და სისხლი. ისინი ინარჩუნებენ და აფართოებენ, მაგრამ მათთვის ფასეულობები უკვე არ არის გადარჩენის, არამედ მოვალეობის საკითხი. მესამე თაობა იზრდება კომფორტში. მათთვის შემოქმედება მოსაწყენი რუტინაა. ფსიქოლოგიურად ისინი არიან მნიშვნელობების მომხმარებლები, რომლებიც თავად არ მოიპოვეს. და აი, მეოთხე თაობა. შვილთაშვილები. გენეტიკური მეხსიერება დეფიციტის შესახებ წაშლილია. შემოქმედებითი ენერგია ამოწურულია, ხოლო ამბიციები დარჩა. ხდება მოკლე ჩართვა, რესურსები ბევრია, მაგრამ შინაგანი ბირთვი, მნიშვნელობის ვაკუუმი არ არის. თეოლოგიაში ამას ეწოდება ცოდვის მემკვიდრეობა მეოთხე თაობამდე. ეს არ არის შვილების დასჯა პაპების გამო. ეს კანონზომიერებაა, თუ ჭეშმარიტება პირადად არ განიცადა, არამედ მემკვიდრეობით მიიღო როგორც ნივთი, ის უფასურდება. გინდა გადაარჩინო შვილთაშვილები. შეწყვიტე მათთვის სახლების აშენება. ასწავლე მათ შემოქმედთან ურთიერთობის დამყარება. მხოლოდ ეს არ ექვემდებარება ენტროპიას.